ვიცი თვითონ როგორ მოხვდი ტაძარში. იმ წუპედან ვინა მომიყვანა, რომელშიდაც ვიდექი, ვინ დამაყერა სტორგზაზე და ვინ მიყვანა უფალთან. სიზმარში მგონია ჩემი თავი დღეს, როდესაც ამას ვლაპარაკობ. მართლაგეუბნებით. კაცხის მაცხოვრის შობის ტაძარია ის ადგილი, სადაც მამა ამირანი თავს ისეგრძნობს როგორც სიზმარში. ტაძრის მშენებლობა მას შემდეგ დაწყებულა, რაც ჭიათურაში ბაგრატ მესამის მიერ კლდეკარიდან განდევნილი რატი ბაღვაში დასახლებულა. მე-11 საუკუნიდან მე-16 საუკუნემდე კაცხის მონასტერი სამების სახელობის ყოფილა და თავიდანვე ბაღვაშთა ფეოდალურ საგვარეულო ტაძარს და მათ საძვალეს წარმოადგენდა. კაცხის მონასტერს უდიდესი ისტორია აქვს. ტაძარი ქართული ხუროთმოძღვრების ერთ-ერთი გამორჩეული და მნიშვნელოვანი ძეგლია, ვინაიდან მსგავსი ტიპის არქიტექტურული ნაგებობა სხვაგან არ გვხვდება. ამ შესანიშნავი ტაძრის აქ მდებარეობა გვაფიქრებინებს, რომ თავის დროზე ტაძარი მნიშვნელოვანი კულტურული და სამხედრო სტრატეგიული ცენტრი ყოფილა, სადაც წლების განმავლობაში ნაყოფიერი შემოქმედებითი სამუშაოები მიმდინარეობდა. აქ მრავალი წიგნი გადაწერილა. მე-11 საუკუნიდან მას შემდეგ, რაც დავით აღმაშენებელმა ბაღვაშთა საგვარეულო დაამართხა და საქართველოდან განდევნა, კაცხის მონასტერი ვისი საკუთრება იყო უცნობია. გადმოცემით იქ ორჯერ დაუწვავთ და ისევ აღუდგენიათ. 1921 წელს საქართველოს საბჭოთა მთავრობამ კაცხის მონასტერი გააუქმა. შემდგომში მრავალი მცდელობის მიუხედავად ტაძარში ღვთისმსახურება ვერ აღდგენილა. 1998 წელს კი ტაძრის დღევანდელი მოძღვრის მამა ამირანის ინიციატივით მონასტერში ღვთისმსახურება განახლდა. ესაც ეკლესიის გახსნაზე დადგა საუბარი, აქ ჩამოგზავნდა მეუფე ქრისტეფორე. სულაც არ მაინტერესებდა მაგლი ეკლესია და არც ვიცოდი კიდე რა იყო ეკლესია და რა იყო რწმენა, მაგრამ ისე კარგად ისაუბრა, რომ დავიწყე ხელმოწერების შეგროვება, მაგრამ იმ დროს ამდენჯერმე მოხდი პოლიციაში ამ ხელწერილების შეგროვებისათვის. მაგრამ მე პატრიარქი ვინახე, რა თქმა უნდა, იმას მიუტანია საბუთები, მირჩია პატრიარქმა, რომ პოლიციას ვარ დავეჭირე. წვერი მომეშვა და ეკლესიაში შევსულიყავი და დღემდე ეკლესიაში ვარ დარჩენილი. მამა ამირანი ჭიათურაში არსებული თითქმის ყველა მონასტრის რეკონსტრუქციისა თუ მშენებლობის ხელმძღვანელია, მათ შორის კაცხის მაცხოვრის შობის ტაძრისაც. რესტავრაცია გასაკეთებელი უკვე ამ ტაძარს, უნდა ჩამოვიღოთ ახალი ნალესი რაც არის და ახალი ქვაზე უნდა დავწყო. ქვას გაუკეთება რესტავრაცია, რომელიც ჩამონგრეულია და ამით დამთავრდება ჩვენი საეკლესიო სამუშაოები. მოხატვით კიდევ პატრიარქს, როცა შევეკითხეს, რომ როგორ მოუხატოთ და ვის მომახატინოთ, პატრიარქმა მიგვითხრა, რომ კაცხი თვითონ ხატია. ამიტომ კაცს მოხატვა არ ჩნდება. აქ მინდა გავაკეთო პატრიარქისათვის ოთახი, ჩვენი მიტროპოლიტი, რომ ჩამობრძანდება, უნდა დაესვენოს და სტუმრები, ვინც კი მოვლიან, კელიები გვაქვს რამდენიმე და შეუძლიათ დასვენება. ჩემთვის არაფერს არ ვაშენ. არ მინდა. აქ დედამიწაზე და იქ ინახრა ხერას სასახლე მქონდეს. ახლა ჩვენ ფეხით მიუყვებით გზას მაცხოვრის შობის ტაძრიდან კაცხის სვეტამდე. მათ შორის მანძილი 2 კილომეტრია. ამ ორ სალოცავს შორის მჭიდრო კავშირზე მოსახლეობაში არსებული გადმოცემაც მეტყველებს. თითქოს მაცხოვრის შობის ტაძრიდან კაცხის სვეტამდე ჯაჭვი ყოფილიყოს გაბმული. ეს ორი სალოცავი ისევე მჭიდრო და ერთმანეთთან დაკავშირებული, როგორც სვეტი ცხოველი და ჯვრის მონასტერი. აქაც მცხეთური სიწმინდეების მსგავსად კაცხის გუმბათიანი ეკლესია, ქრისტეს საფლავი, ხოლო კაცხის სვეტი გოლგოთის განსახიერებაა. შვიდი ფერი ცხოვრობ და 2 წელია უკვე რაც მონასტრული ცხოვრება, ესე იგი ტიპიკონი დაიწყო ცხოვრება, მალამდე იყო მამა მაქსიმე, რომელიც 97 წლიდან ამ ყველაფერს ადგენთის სამუშაო მიმდინარეობდა, აშენებდა როგორც სვეტზე, ისე ქვემოთ დანგრეული იყო ყველაფერი. ეს ტაძარიც მე-11 საუკუნეს უკვე შირდება და ნახევრად დანგრეული იყო, შემდეგ აღადგინეს. კაცხის სვანური სიტყვაა და მწვერვალს ნიშნავს. სვეტი ტექტონიკური ძვრების შედეგად წარმოქმნილი კლდოვანი მასაა და როგორც ბუნებრივი წარმონაქმნი წითელ წიგნშია შეტანილი. კაცხის სვეტის შესახებ უამრავი ლეგენდა თქმულება თუ ზეპირსიტყვიერი გადმოცემა არსებობს. ერთ-ერთის მიხედვით მას ზიასვლის მსურველი ძალის მოსამატებლად 50 კვერცხ ჭამდა, თუმცა შეხებისას კვდებოდა ან ბრმავდებოდა. დღეს კი მას ზიასვლის უფლება მხოლოდ სვეტის თავზე არსებულ მონასტერში მოღვაწე ბერებს აქვთ. არ არის წერილობითი წყაროები შემორჩენილი, არის მარტო ვახუშტი ბატონიშვილის მიერ მე-18 საუკუნეში, რომელიც ამბობს, რომ კლდეზე არის მცირე ეკლესია, რომელზედაც ვერავინადის და არც ავწყის ხელოვნება ახსვლისავდა. იქიდან ჩანს, რომ მე-17 საუკუნე და მე-20 საუკუნე ვერავინ ვერადიოდა.
პირველად სვეტზე 1948 წელს ალპინისტ ალიოშა ჯაფარიძის ხელმძღვანელობით ავიდნენ. ექსპედიციის მონაწილეებმა სამონასტრო კომპლექსი დაუკავშირეს სირიაში გავრცელებულ საბერმონაზმო ცხოვრების წესს, მესვეტეობას. თუმცა აქ აღმოჩენილი ქვევრები აბათილებს ვარაუდს იმის თაობაზე, რომ აქ უკიდურესად ასკეტი მესვეტე იყო დამკვიდრებული. კაცხის სვეტი უძველესი დროიდან იპყრობდა ადამიანთა ყურადღებას თავისი მიუდგომლობით და სიდიადით. ქრისტიანობამდე ის წარმართული კულტი ყოფილა და ნაყოფიერების ღვთაებას წარმოადგენდა. მას შემდეგ, რაც ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად გამოცხადდა, ძეგლი სამუდამოდ გამოეყო წარმართულ ღვთაებათა პანთეონს. ამის დასტურია სვეტის ძირში გამოკვეთილი ბოლნური ტიპის ჯვარი, რომელიც არაუგვიანეს მეექვსე საუკუნით თარიღდება. იმავე პერიოდში სვეტს ძელი ცხოველის სახელი მიენიჭა, რომელიც წარმართობაზე გამარჯვების სიმბოლო დაღიქმებოდა. დღესაც სვეტი ცისა და მიწის დამაკავშირებელი სიმბოლოა და მისი თხემიდან კვლავაც საუკუნეები იმზირებიან.